საპარლამენტო უმრავლესობამ პრეზიდენტის მიერ გამოყენებული ვეტო ოპოზიციის კრიტიკის ნეგატიური საერთაშორისო გამოხმაურებისა და საპროტესტო აქციის ფონზე დაძლია. მაშინ, როდესაც კენჭისყრის პროცედურა დაიწყო, ოპონენტები პროტესტის ნიშნად დარბაში აღარ იმყოფებოდნენ, მანამდე კი იყო მძიმე შინაარსის გამოსვლები, შეურაცხყოფელი ეპითეტები და ურთიერთბრალდებები. სხდომაზე მთავარი მომხსენებელი პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი იყო, რომელმაც ვეტოს გამოყენების მთავარ არგუმენტად კანონის კონსტიტუციასთან შეუსაბამობა, არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების სტიგმატიზება, შეზღუდვა და მძიმე საერთაშორისო რეაქციები დაასახელა. შვიდსაათიანი დაძაბული განხილვის დროს ოპოზიციის ერთადერთი მოთხოვნა იყო მართველ გუნდს ვეტოს დაძლევაზე უარი ეთქვა. კანონი თავისი არსით საქართველოს კონსტიტუციასთან არის შეუსაბამო. კრებათ კიდევ ერთხელ ჩამოგვითვლით, ესენია კონსტიტუციის 22, 15, 11 და 78 მუხლები. კანონი არღვევს გაერთიანების თავისუფლებას, აიძულებს ორგანიზაციები დარეგისტრირდნენ უცხო ძალის ინტერესების გამტარებლად, ანუ აგენტებად. ეს ახდენს აღნიშნული ორგანიზაციების სტიგმატიზებას. ასეთი თვითაღიარების სიძულება იწვევს მათ სტიგმატიზაციას, ასევე აწესებს შეუსაბამოდ მაღალ ჯარიმებს, რაც საბოლოოდ გამოიწვევს მათ საბოლოო გაუქმებას და გაქრობას. ვეტო არ უნდა დაძლეულიყო და საბოლოო ჯამშეს კავნი არ უნდა ყოფილიყო მიღებული, იმიტომ რომ პირდაპირ ეწინააღმდეგება ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესს. მაგრამ მე არ მგონი რომ ამით თამაში ჩარდება, პირიქით ამ თამაში იწყება. არასწორი ნაბიჯი გადავდგით არასწორი მიმართულებით, მაგრამ რამდენიმე თვეში არჩევნებია და შეიძლება ყველაფერი გამოასწოროს. ამ კანონით უარი უთხრეს დასავლურ გავლენას, დასავლეთი გამოაცხადეს მტრად და მეგობრად გამოაცხადეს რუსეთი. ეს კანონი, კიდევ ერთხელ ვამბობ, გავრცელდება ისეთ ადამიანებზე, ისეთ ორგანიზაციებზე, რომელიც აპირებენ გავრცელონ უბრალოდ, რომელსაც ვერ აკონტროლებს ხელისუფლება, ვერ აფინანსებს ხელისუფლება და არ ექვემდებარება ხელისუფლების კონტროლს. აი ამაზეა ეს ყველაფერი მიმართული ყველა ადამიანი, ვინც განსხვავებულ ას დააფიქსირებს და ფინანსდება თქვათ სხვადასხვა ორგანიზაციები, გამოაცხადებენ როგორც კომუნისტები, ადრე უცხოეთის აგენტები. კანონი ერთი მხრივ უზრუნველყოფს ქვეყნის სუვერენიტეტის გაძლიერებას გარე შესაძლო ჩარევებისგან და მეორე მხრივ ის უზრუნველყოფს ჩვენს საზოგადოების მაღალ ინფორმირებულობას ჩვენს ქვეყანაში NGO სექტორის და მედია საშუალებების გავლით შემოდინებული რა საიდან მოედინება თანხები და სად იხარჯება. ესეც იმ შემთხვევაში, როდესაც NGO სექტორი და მედია საშუალებები 20% ან მეტი ფინანსდება უცხოეთიდან. ანუ ამ კანონს გააჩნია შემდეგი მიზანი. ეს არის პირველ ყოვლისა გამჭვირვალეობა და გამჭვირვალეობიდან გამომდინარე ქვეყნის სუვერენიტეტის შესაბამისი გაძლიერება. საპროტესტო აქცია იმართებოდა პარალელურად საკანონმდებლო ორგანოსთან. აქციის ორგანიზატორები აცხადებდნენ, რომ პროტესტი კიდევ უფრო მასშტაბურად გაგრძელდება. საქართველოს პრეზიდენტი ვეტოს დაძლევის შემდეგ რეფერენდუმის ჩატარების ინიციატივით გამოვიდა, რომელიც ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე საზოგადოების გამოკითხვას ითვალისწინებს. მიუხედავად ამისა, სათქმელია, რომ რეფერენდუმის შესახებ კანონის თანახმად რეფერენდუმის დანიშნისას პრეზიდენტს პრემიერ-მინისტრის თანხმობაც სჭირდება. გაბრაზებულები ხართ დღეს, ხო? და გაბრაზდით. მაგრამ დავიწყოთ საქმე. საქმე არის, რომ უნდა მოვამზადოთ პირველ რიგში ნამდვილი რეფერენდუმი. ანუ ეს ენერგია, რაც დღეს თქვენში არის, უნდა იმაზე მოხმარდეს, რომ ხელმოწერები მოაგროვოთ და მოიტანოთ ჩემთან და მოვაწერ ხელს რეფერენდუმს. გვინდა ევროპული მომავალი თუ გვინდა რუსული მონობა? 84 კაცი ამას ვერ გადაწყვეტს. საკითხზე საუბრობს შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერი და აცხადებს, რომ პრეზიდენტის ვეტოს დაძლევითა და კანონის მიღებით ქართულმა ოცნებამ ქვეყანა კიდევ უფრო დააშორა ევროინტეგრაციის გზას. განცხადება გააკეთა ასევე თეთრი სახლის პრესპიკერმა კარინ ჟან-პიერმა და აღნიშნა, რომ ამერიკა იმედგაცრუებულია იმის გამო, რომ საქართველოს პარლამენტმა დაძლია პრეზიდენტის ვეტო ანტიდემოკრატიულ კანონზე, თუმცა კენჭისყრა მოულოდნელი არ იყო. ბოლო თვეების მანძილზე ჩვენმა საზოგადოებამ იხილა წარმოუდგენელი მასშტაბის ზეწოლა, მუქარა, შანტაჟი და შეურაცხყოფა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ გავბედეთ
და დავიცავით საკუთარი ქვეყანა იმ სცენარისგან, რაც სამწუხაროდ უკრაინაში განხორციელდა. მოვითხოვეთ დასაბუთებული პასუხი. რატომ არ შეიძლება მივიღოთ კანონი, რომელიც მოქმედებს როგორც ევროპის რიგ ქვეყნებში, ისე ამერიკის შეერთებულ შტატებში? რატომ შეიძლება იყოს გამჭირვალობა ცუდი და რატომ შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს ევროპულ ღირებულებებს? მთელი ამ ხნის განმავლობაში მივიღეთ მხოლოდ და მხოლოდ ერთი პასუხი და მოყვანილი იქნა ერთი არგუმენტი ამ ყველაფერზე. პასუხი იყო იმიტომ. ყველანაირი ევროპული ეს განცხადებები მეტყველებს, ყველანაირი ევროპული პერსპექტივა, ყველანაირი ნატოს კენ საქართველოს პერსპექტივა, რაც კონსტიტუციაში განსაზღვრული დაკეტილია საქართველოს ხელისუფლებისთვის. შესაბამისად ჩვენი ამოცანა არის, რაც შეიძლება მალე ჩამოვაშოროთ ქართული ეცნობა ხელისუფლებას. რეაგირება განცხადებული აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროპაშიც ფიქრობენ, მადლობა ღმერთს, რომ იქამდე არ მივა ხელისუფლების ვერაგობა. შედეგი იქნება ის, რომ დროებით ევროკავშირში წინსვლა ჩვენი ქვეყნის შეჭერდა. ანუ მოლაპარაკებები ევროკავშირთან გაწევრიანებაზე რუსული ხელისუფლების მიერ მიღებული რუსული კანონის გამო ვერ გაიხსნება, მაგრამ რუსული ხელისუფლებისთვის ეს არის ფიქრობ განაჩენი, იმიტომ რომ საქართველოს ხალხის არჩევანი არის ძალიან ნათელი. უცხოელი აქტორების განცხადებებმა დიდი წვლილი შეიტანეს იმაში, რომ ჩახშობილი იყო საქართველოში დემოკრატიული დისკუსიის პროცესი და ამ აზრის გაცვლის ნაცვლად ქონოდა ჩვენ ემოციური პროტესტი, რომელიც რიგ შემთხვევაში გადადიოდა ძალადობაზე, მათ შორის პარლამენტზე შტურმში. და სამწუხაროა, რომ ამ ორი თვის განმავლობაში ამდენი აქტორი გამოეხმაურა სხვადასხვა დონეზე ამ კანონ პროექტს და რატომღაც მოხდა მსოფლიოს ყურადღების ეპიცენტრში, არც ერთმა უცხოელმა აქტორმა არ გამოთქვა მზაობა, რომ იყოს თავად გამჭვირვალე ქართული ხალხის წინაშე. არადა დღეს საქართველოში ფარულად იხარჯება ევროკავშირის ბიუჯეტიდან ფული, ფარულად იხარჯება ამერიკის შეერთებულ შტატების ბიუჯეტიდან ფული, ისე რომ ეს ფული რიგ შემთხვევაში მიდის კანონის გვერდის ავლით და კონსტიტუციის დარღვევით პოლიტიკურ პარტიების სალაროებში და ისე რომ ეს ფული ფარულად იხარჯება რადიკალურ ჯგუფებზე. და არც ერთმა მაქტომა, არც ევროკავშირის სხვადასხვა წარმომადგენელმა, არც ამერიკის შეერთებულ შტატების სხვადასხვა ფონდებმა არავინ ერთი სიტყვაც კი არ წამოწდა არავის ქართული ხალხის წინაშე, რომ ისინი მზად არიან თავად იყვნენ გამჭვირვალენი ხალხის წინაშე. სამწუხაროა, ჩვენ ეს რაც ვიხილეთ ამ ორი თვის განმავლობაში, არაგუცფელი დამოკიდებულება საკითხის მიმართ. ქართული ფეხბურთის გულშემატკივრებს, რომლებიც ევროპის ჩემპიონატზე გამგზავრებას ვერ მოახერხებენ, მერია ისტორიულ მატჩების ყურებას მიხეილ მესხის სტადიონზე სთავაზობს. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციისა და თბილისის მერიის ორგანიზებით მიხეილ მესხის სტადიონზე ჯგუფური ეტაპის სამივე თამაშის ტრანსლირება იქნება. ამის შესახებ თბილისის მერმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა. ბევრ ადამიანს აქვს სურვილი გერმანიაში გამგზავრების. თქვენ იცით, პრემიერ-მინისტრის დავალებით გაკეთდა პროექტი, სადაც ხდება სუბსიდირება ბილეთების და ხელმისაწვდომი ხდება იმისთვის, რომ გულშემატკივარმა შეძლოს გერმანიაში გამგზავრება, თუმცა ცხადია, ყველა ვერ შეძლებს გამგზავრებას და ყველა ვერ მოახერხებს სტადიონიდან უყუროს და გულშემატკივროს ჩვენს ფეხბურთელებს. ჩვენ ვიფიქრეთ ამაზე, რა უნდა გაგვეკეთებინა ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 18-22 და 21 ივნის იმისთვის, რომ გულშემატკიროთ ჩვენს ეროვნულ ნაკრებს, მიხეილ მესხის სტადიონზე გავაკეთებთ ღია ჩვენებას, ანუ მოვაწყობთ ძალიან დიდ ეკრანებს, სადაც შესაძლებელი იქნება გულშემატკივროთ ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. ყველა იმ ადამიანს, ვინც ვერ მოახერხა გამგზავრება გერმანიაში, მოგეცემათ შესაძლებლობა გარე სივრცეში მიხეილ მესხის სტადიონზე გულშემატკივროთ ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. გარდა თამაშის პირდაპირი ტრანსლაციისა, სხვადასხვა თემატური აქტივობებიც იქნება დაგეგმილი და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად, რომ შევქმნათ სასიამოვნო გარემო და გულშემატკივარს ჰქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ გულშემატკივროთ ერთად ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. –
Eurokavshiri Israelistvis sanktsiebis daceseebaze mzhelobs im shemtkhovashi tu kveqanas saertashoriso sasamartlos ganachins ar daemorchileba da dauqovnebdo ar shetsqvet samkhedro operatsias Rafahshi. Gamotsema politiko amis shesakheb Irlandiis sagareo sakmeta ministrze Michael Martinze daqrnobit tsers. Gamotsemis informatsiit es sakitkhi Eurokavshiris tsevri sakhmtsipoebis sagareo utsqebebis khemzghonelebma or shabats pirvelad ganikhiles. Michael Martin ასევე აღნიშნა, რომ ევროკავშირში ამ საკითხზე საერთო პოზიცია არ არსებობს და წევრ სახელმწიფოებს განსხვავებული ხედვა აქვთ. შეგახსენებთ, რომ ისრაელის მიერ რაფაჰში იზოლებით გადაადგილებულ პირთა ბანაკზე შეტევის შედეგად სულ მცირე 45 ადამიანი დაიღუპა, 250 კი დაშავდა. საფრანგეთისა და გერმანიის ლიდერების განცხადებით უკრაინას უნდა მიეცეს საშუალება რუსეთის შიდა ტერიტორიაზე სამხედრო ობიექტებს დაარტყას, თუმცა არა სხვა სამიზნეებს, ინფორმაცია სამის შესახებ როიტერი ავრცელებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათ უნდა მიეცეთ საშუალება გაანეიტრალონ სამხედრო ობიექტები, საიდანაც თავს ესხმიან უკრაინას, მაგრამ ჩვენ არ უნდა მივცეთ მათ უფლება დაარტყან სხვა სამიზნეებს, სამოქალაქო ან სხვა სამხედრო ობიექტებს რუსეთში, განაცხადა საფრანგეთის პრეზიდენტმა. საფრანგეთის პრეზიდენტის მოსაზრებას იზიარებს ოლაფ შოლცის მისი თქმით, უკრაინას აქვს უფლება დაიცვას საკუთარი თავი და მიიღოს ზომები, რომლებიც ამისთვის შესაფერისია. საკითხზე კომენტარი გააკეთა რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინი. დასავლეთს აფრთხილებს, რომ ცეცხლს ეთამაშებიან, როდესაც უკრაინას ნებას რთავენ დასავლური შეიარაღება რუსეთის ტერიტორიაზე გამოიყენოს. შეერთებულ შტატებზე უფრო დიდი მხარდამჭერი უკრაინას არ ყავს, ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა მეთიუ მილერმა ბრიფინგზე ისაუბრა. მილერი განმარტავს, რომ ამერიკა არ ცვლის პოზიციას რუსეთის ტერიტორიაზე შეტევისთვის ამერიკული იარაღის გამოყენებასთან დაკავშირებით და აღნიშნავს, რომ ეს ახალისებული არ იქნება. სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერის თქმით, ვაშინგტონი განაგრძობს იყოს ლიდერი 50-ზე მეტი ქვეყნის კოალიციაში, რომლებიც გაერთიანდნენ უკრაინის მხარდასაჭერად. პარალელურად პენტაგონში აცხადებენ, რომ უკრაინამ არ უნდა გამოიყენოს ამერიკული იარაღი რუსეთის ტერიტორიაზე არსებულ სამიზნეებზე დარტყმისთვის.